გამარჯობა მეგობრებო. პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ დღეს. ჯანმრთელები მენახეთ სულ ბედნიერები და გაბრწყინებული საქართველოს ქონოდეს და გვეცხოვროს ლამაზ და მშვენიერ ქვეყანაში. ესე იგი, რისთვის წერ ხამ ვიდეოს. შაბათს საზოგადოებრივ ბაკოკოპელოსთან ერთად ჩვენ დავგეგმეთ სემინარს, არ დავარქვი ამას, შეხვედრა თბილისის დენდროლოგიურ პარკში, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ, უფრო დისკუსიის ფორმა ექნება, ძირითადად რა თქმა უნდა ბიომეურნეობაზე, არამავნებლურ აგროტექნიკებზე, რაღაც გამოსავლებზე, ზოგიერთ მავნებლებს ამოვიღებთ მავნებლების სიიდან და ასე შემდეგ. და ეხა სად არის ეს პარკი? აი ეხა მე ამ პარკში ვარ, მე ყოველდღე აქა ვარ თითქმის, ჩემ ბაიას აქ ძინავს ხოლმე სუფთა ჰაერზე. ესე იგი, ეს პარკი არის, ესაზღვრება ივერთუბანს ერთი მხრიდან და ივერთუბნიდან ფაქტიურად გადადის ვარკეთილამდე და შემოსასვლელი აქვს რამოდენიმე. მანქანით შეგიძლიათ შემოხვიდეთ არმისული იახტ კლუბამდე, ზღვის პირას, თბილისის ზღვიდან არის ახალი გადმოტანილი ზოოპარკი, ვინც იცით, იქ არის დიდი ჭიშკარი შემოსასვლელი და გზით ამოუყვებით და ამოხვალთ იმ ცენტრამდე, რომელსაც დაგისვავთ მე. შეგიძლიათ ის კოორდინატების სხვათა შორის დასწორაცი არის, შეიყვანოთ და იმ კოორდინატებით მოხვიდეთ. მეორე შესასვლელი არის ხუდადოვიდან, როცა ადის ვაზის უბნისკენ აღმართი, ესეთი მახათას აღმართი ეს გზა არის, რომელიც ვაზის უბანზე გადადის. იმ გზიდან არის მარცხენა მხარეს შემოსახვევი, ესეთი გრუნტიანი გზა. იქიდანაც შეგიძლიათ შემოხვიდეთ და შემოსასვლელი არის თვითონ ხუდადოვის ქუჩიდანაც, ხუდადოვის ქუჩაზე, თითქმის ბოლოში, აი უკვე სოკარის ბენზოგასამართ სადგურამდე სანამ მიხვალთ, აი წრეზე სანამ მიხვალთ, მარჯვენა მხარეს შემოდის მერი შერვაშიძის ქუჩა. და აი მაგ ქუჩას შეგიძლიათ ამოუყვეთ ბოლომდე, მე დამირეკოთ და მე მოგასწავლით კონკრეტულად რა ადგილზე ვიკრიბებით. პატარა ტრაფარეტი არის შემოსახვევთან, აწერია იქ მერი შერვაშიძის ქუჩა. ყველაზე მარტივი მოსაგნები ის წერტილი, სადაც ჩვენ ვიქნებით, რა თქმა უნდა, იქნება ზღვიდან, აი ზოოპარკის შემოსასვლელიდან. მაგრამ ეს იმათთვის, ვისაც მანქანა ყავს, იმიტომ რომ თუ იქ გააჩერებთ და იქ ჩამოხვალთ ფეხით, ხო იქიდან ფეხით საკმაოდ სასიარულო გექნება. ფეხით ვინც მოდის, დღეს დავინახე, რომ 18 ნომერი მარშრუტკა მოდის ერთ-ერთ ქუჩამდე, რომელიც არის ახლოს აი ამ ჩვენს პარკთან, და სავარაუდოდ ეს 18 ნომერი მარშრუტკა მოდის ალბათ სადგურის მოედნიდან. შეგიძლიათ ნახოთ, სადაც არის მარშრუტები, ეს ჩვენი ავტობუსი და მარშრუტები საიდან რომელი გამოდის, და 18 ნომერის რო გამოყვებით, მე დავდებ იმ ქუჩას და იმ ნომერს, რომელ ნომერთანაც უნდა ჩამოხვიდეთ, და იქიდან არის სულ რაღაც 150 მეტრი პარკამდე. მე ჩემ ნომერსაც დავდებ, აი ხო ვიდეოშიც გეტყვით, 557 235 43, და შეგიძლიათ დამირეკოთ ხოლმე და ვიყოთ კონტაქტზე. ესე იგი, ამ შაბათს 2 საათზე ვიკრიბებით თბილისის დენდროლოგიურ პარკში. ყველაზე მარტივია, რა თქმა უნდა, ნავიგატორით მოსვლა, ის კოორდინატები და ის ადგილი მოძებნეთ, რაც მე დავლინკე ახლა ჩვენს გვერდზე, თუ არა და WhatsApp-ით ან Viber-ით მომწერეთ და იქვე პირდაპირ ჩაგიგდებთ კოორდინატებს და პირდაპირ დააჭერთ ხელს და ნავიგატორი თვითონ დაალაგებს მარშრუტს. 2 საათი აქ შევიკრიბებით, ვიდისკუსირებთ, ვისაუბრებთ და მე როცა მორჩებით ყველაფერს, მე პირადად მინდა რომ ცოტა დავასუფთავო აქაურობა. თქვენ წამოიღეთ თუ გინდათ ხელსათმანები და ტომრები ნაგვის, მეც ვიყიდი ტომრებს, პოლიეთილენის ესეთი ტომრები რვანი ნაგვის, და ცოტას დავალაგებ აქაურობას, რასაც შევძლებ. ხა პარკი იმხელა მთლიანად და ამის დავალაგების შანსი არ გვაქვს, ერთი თვე თუ ვიმუშავებთ კი. Ну, раз ещё взлёт, что-то мовацесригот, რომ ესე სულ ფუჭად არ ჩაიაროს პარკისთვის ჩვენმა შეკრება, თორე ჩვენთვის არ ჩაიულის ფუჭად ეს შეკრება. მაგრამ პარკსაც უნდა წავადგეთ ცოტა. ისე გეტყვით, რომ ამ პარკის აღდგენა, ეს პროექტი უკვე არის და აქ ყველაფერი ცოტა ხანში დაიწყება, ესეთი დიდი სამუშაოები და ყველაფერს მოვაწესრიგებენ. აბა გელოდებით. ძალიან გამიხარდება თქვენი გაცნობა, ნახვა.
და მომზადეთ კითხვები წინასწარ ჩაწერეთ, თორე მე ადგილზე რომ მოხვალთ აღარ გაგახსენდეთ შეიძლება. Ну, რაც ვიცით, ვისაუბროთ ერთმანეთს, გაუძიაროთ გამოცდილება. აბა, კარგად იყავით და შაბათამდე.